18 დეკემბერს ნაძვის დაცვის საერთაშორისო დღე უკვე წლებია მსოფლიოს მასშტაბით აღინიშნება. რატომ არ უნდა მოუჭრათ ნაძვი? დღევანდელ დღესთან დაკავშირებით ეს კითხვა ქუჩაში ადგილობრივებს დაუსვით. გამოკითხული რესპონდენტების შეფასებები იდენტურია. სამწუხაროდ ბორჯომში ასეთ მოჭრილ ნაძვს ბევრ განახავთ. მე მინდა მოუწოდო ხალხს, რომ არ მოჭრან ნაძვის ხე. თავადაც მე ხელოვნურ ნაძვის ხეს ხმარობ და მინდა რომ თქვენც ასე მოიქცეთ. ნაძვის მოჭრა იმიტომ არ შეიძლება, რომ ბუნების განადგურებაა და საქართველო არის მრავალფეროვანი ბუნებით მდიდარია და უნდა გაუფრთხილდეთ ჩვენ თვითონ. არ უნდა მოიჭრას პირველ რიგში, რომ დაბნოდ გადაექცევა მალე ბორჯომი და გაჩეხილია და ბორჯომის წყალი თავისთავად დაეკარგება. იმდენი ქარია საქართველოში და ისეთი რაღაცები ატყდება საქართველოს თავს, რომ ნაძვი რო იზრდება მას და წლები და საუკუნეები, ხო? ამიტომ ნაძვი არ უნდა მოიჭრას. ნაძვს არ ჭრით. იმიტომ რომ ჩვენ როცა მოვჭრეთ ჩვენ ბუნებას ვაბინძურებთ. უნდა გაიზარდოს ნაძვი, ხო? ტყე უნდა შეიქმნას. აი ისეთაც რა მდგომარეობაა ტყეებში. ამიტომ ჯობი არ მოიჭრას. ბორჯომის სიმბოლო არის ნაძვის ხე, ასევე ფიჭვის ხე და რა თქმა უნდა უნდა გადავარჩინოთ ჩვენი ჰაერი და ჩვენი ტყე. მოგიწოდებთ ყველას, რომ ჩვენი ლამაზი ბუნება ბორჯომის ხეობა გამოდით, დავიცვათ ერთად. ჩვენთვისავეა კარგი, ჩვენი ლამაზი ხეები არ მოუჭრათ. ისევე როგორც ყველგან ხელოვნური ნაძვის ხეების შეძენა ბორჯომშიც მარტივადაა შესაძლებელი. სურვალს მისი არჩევა ზომის და ფასის მიხედვით შეუძლია. არ მოჭრა ნაძვი ამ სახელწოდებით ბორჯომ ხარაგაულის ეროვნული პარკის ადმინისტრაციამ ვიდეო რგოლი მოამზადა. ახალ წლამდე ზუსტად 2 კვირით ადრე ადგილობრივები ერთმანეთს მოუწოდებენ შეიძინონ ხელოვნური ნაძვის ხე. დღევანდელ დღესთან დაკავშირებით მოსახლეობაში ფლაერებიც გავრცელდა. ამ დღესთან დაკავშირებით ჩვენ გადავწყვიტეთ ვიდეო რგოლი გაგვეკეთებინა. გამოვედით ქუჩაში და ჩვეულებრივ მოსახლეობას ვეკითხებით, რატომ ხდება, რატომ არის ეს პრობლემა ან როგორ უნდა მოვაგვაროთ. ჩვენ ჩვენის მხრით ეროვნული პარკის ადმინისტრაცია მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ეს ფაქტები რაც შეიძლება უფრო შემცირდეს. მით უმეტეს, რომ საშუალებები ნამდვილად არის, ხელოვნური ნაძვები არსებობს და მისი გამოყენება უფრო მოსახერხებელი ამ შემთხვევაში. მეც მოუწოდებ თითოეულ ადამიანს, რომ საუკუნოვან სიცოცხლეს ნუ მოვსპობთ ერთი ახალი წლის გულისთვის და ნუ დავიწყებთ ახალ წელს სიცოცხლის მოსპობით. ნაძვის ხის გაზრდას დაახლოებით 30 წელი სჭირდება და იგი დაახლოებით 250-300 წელი ცოცხლობს. კანონის თანახმად ტყის ფონდის ტერიტორიაზე ხე ბუჩქნარისა და ტყის კულტურების მოსპობა დაზიანება ჯარიმდება 200-დან 400 ლარამდე. დაცული ტერიტორიების შემთხვევაში კი თანხა იზრდება და ჯარიმა 400-დან 500 ლარამდე შეადგენს.